მოგესალმებით მეგობრებო, ჩემ გვერდზე იმყოფება ტასო, როგორც ხედავთ, დღეს ვითამაშებ Roblox და მიდი ტასო შენ სახლში გადადი. და თუ ბევრ ლაიქზე არ ვიქნები, მე არ გადავიღებ სახლი და თუ ბევრ ლაიქზე ვიქნები, სახლით გადავიღებ. მე უკვე ვიყიდე, ტასო მანც იყიდა. კაი, მოდი დავიწყოთ. ჩვენ რა ქვია, Roblox ხშირად ვთამაშობთ, ისე სიმართლე რო გითხრათ და შეიძლება Roblox-ის ვიდეოები უფრო ხშირად დადოს ნიკოლოზმა, ვიდრე სხვა თამაშების. კაი, მოდი ყურადღება თამაშზე გადავიტანოთ და ტასო შენ იყიდე მეორე? კი. მე ამ წელს ვიყიდე მეორე. უი, არა, მე არ მიყიდია. ამ ვიდეოში ბევრი გამომწერები და ლაიქები მჭირდება, ამიტომ დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. შემდეგს მე 400-იანი უნდა მიყიდო ხოლმე. მოგონი უნდა აგროვ. მე 285 მაქვს ახლა. ხო, ნიკოლოზი იუთუბერი იდი უნდა რო გახდეს და მე ტიქტოკერი. და იქით უყიდულობ 800-იანს ახლა მე. მეორე მხარეს ტასო მე მეორე 900-იანი მაქვს, ახლა ვიყიდი მეორესაც. ვიყიდე და 1000 მინდა ეხლა. აფეთქებების ხმა ისმის. კაი, მოდი ვიყიდოთ. აი, ვიყიდე ერთი კილ და 1000-იანსაც ვიყიდი ეხლა ძალიან მალე. მე 400-იანი უკვე ვიყიდე. 400-იანი? მე იქითა გადავედი 800-იანზე. უკვე გადახვედი? ხო, 2500 გვინდა რომ შემდეგი ფულის გასაძლიელებელი ვიყიდოთ. მე კედელი ვიყიდე, იმიტომ რომ ძალიან შემოდიან. მეც ვიყიდი რა პრობლემა. ერთიც ვიყიდე და 0 ლარი დამჭა. 0 მე 90 შემოვიდა ჩემთან. ლუკა შემოვიდა. ლუკა? გონი. გონი მეგობრებო, ჩვენი მეგობარი შემოვიდათ. ნედი ქვია. ნედი. ნედი არა ჩვენი მეგობარი. რა იცი, იქნებ ლუკას სახელი იცი ვაფშე? ლუკა კაკაურიძე ეწერება. არ ეწერია ლუკა კაკაურიძე. აბა რა წერია? აუ მომკლავ. რაღაცა მეყიდა. ლუკა მომკლავდა, აბა არ მომკლავდა. მარტო ლუკა არ მომკლავდა. კაი, 2500-ია, ხო? მაგა უკვე ისეთია რომ რავი, არ მოდი თამაშზე მივაქცევ ყურადღება, ვიყიდე, შემდეგია 500-იანი და 300-იანი. ძალიან ძვირებია. თამაშია და თამაშია. 300-იანი. ჩავკეტე. ფანჯრები ვიყიდე. რა ვიყიდე? და მე ვიყიდე ფანჯრები საყიდველად. მე ავაგროვებ 500-იანს. მე რა თქმა ჩემ სახლში დარები. სამი კაი. ფანჯრები ვიყიდე, ახლა კარგად ვიყიდი. So, ხა ეს რაღაცა როგორ გავაკეთე ძალიან მაინტერესებს. მე აქ ფულს ვიყიდ. ეგ 5000 მაქვს, წამო მეგობრებო ვიყიდოთ. გამანებე თავი. ოკლი. მომკლა ხო. ეგ ვიყიდე. რა უნდა ჩემგან რა მოკვდეს ახლა. შემდეგ უნდა 750. გარეკში ღირსია. იმზაღი მაინც ვეღარ შემოვაწევ. 700. 1000-იანიც ვიყიდე. და კიდე 1000-იანი და ფანჯრებიც ვიყიდე მე. ფანჯრები მე ისეც მაგ კარებიც მეყიდე. კარები მაგ ნაყიდი. მოდი ვიყიდეთ ეს. და ეს. რაღაც ლაბორატორია ვიყიდე. სულები რაღაცა ჩვენ თავის ქალები დაფრინავენ. შემდეგი აქ 3000-იანი. იქით ვიღაცა თოფს. მე რატო ვლაპარაკობ? მე რატო არ ვლაპარაკობ? არ ვიცი. უბრალოდ თავი არა მაქვს ლაპარაკის. მოდი ეს ახლა ვიღაცა. და აი 600-იანი. რა რატო არ ვიცი? ვა, ეს ვიღაცა ბომბა დამიგდა. წადი ჩემ სახლიდან. აბა იგი ეხლა ვინ ჩემ სახლში ეგა იგი იყო ჩემ სახლში. მოდი აქ. მასწავლე. ოპალი. ღირსი იყო. მე ვინ აყიდი უკვე? კი. What? მე ახლა ისა 10000-იანი როა ჭერილი უნდა ვიყიდო. და მორჩი პირველ სახლს. შუქები და კიბე და ზევით. მე იმიტომ რომ ვის მაგსაღებია? ფულის გასაძლიერებელი? ხო. მოვჩი უკვე ფულის გასაძლიერებლებს. მხოლოდ და მხოლოდ ჭერი დამჩა და რაღაც ძალა. ერთი ცალი. კაი, მოდი ვიყიდოთ 1000-იანი ჭერი და შემდეგი შუქები. შუქები არის 2500-იანი. მოდი წავიდეთ და ვიყიდოთ. ნიკოლოზ მე კიდე თავი არ მახლაპარაკი, სულ ჩუმად ვარ და ანუ ოღონდ არ გიწყინოთ გთხოვთ. შემდეგია 4500-იანი და მე გამიფეთქე იმენა მეც გამიფეთქა წეღან. რა უნდა? ზუსტად ეგ იყო და სინდის არის მოკალი. ჩემს სახლში კიდე ვიღაც სული. აუ. სული იყიდე? არა. აა კი, სული კი. ავიდეთ ზევით ვნახავთ რეებიან. აუ. 2800-იანი და 1000-იანი. მოდი აქ. უნდა დაგიჯერო. შევისკლავ. უნდა დაგიჯერო, მოდი აქ. მაინც ამიფეთქა ეს სახლში. აი მოდი ტასო, როგორც ჩვენ ვიცით, ფულს დაველოდე საგროვებას. მე არ მინდა, იმიტომ რომ ჭერი არ მაქვს ნაყინი. ჯერ. და მე უფრო მალე იყიდი. ტასოსთან გადავიდეთ წუმრად. ან ხლები და რაღაცები ავიღოთ. ვიღაც მკლავს დამეხმარე. მოვდივარ. აი სად ტასოს სახლი ლურჯი? აი ვერ გაიქცა. აუ თავის თავი აიფეთქა. ოკეი. არა მე მითხარი რომ გამირეო და გაგიდე. დოსპონდით ეს შეიარაღებული მოვა ეხა ჩემთან. მე ვიყიდე უკვე შუქები და კიბე უნდა ვიყიდო. აუ ფული რამდენი დაგროვე? 16000 წავედი ვიყიდე. კიბებს ჯერ ვერ ვიყიდი. მე კიბები ნაყიდი. და ზევით სართულზე ვაძლევ რა. So კიბები ვიყიდე. 10100-იანი ვიყიდე. კიბები ვიყიდე და ახლა ზევით სართულზე გადავედი, იმიტომ რომ 15000-იანი ის არის. აქ მე ხალიჩები დავაგე. მეც გავდავაგე, კი. 4500-იანი და შემდეგი. ზევით სართულზე მე არ დამიგია ჯერ. მე ზევით სართულზე დავაგე. მე სართულზე ხვედი ამ რაღაცას რა უნდა ჩემგან. მართლა დავიღალე. ვინა მოვალ დაგეხმარებ. მე რა დამეხმარები, მე ვერ ვუქნე. მოვიდე? მაინც ვერაფერს ვერ ვიზამე. გამიღე კარები, სადაც ცოცხალი. მოდი ხარ. გავავლე კარს არ მაქვს. მოდი. ვიღაც ამოიწა. რა ხმები იყო? კაი, ჩავყიდე. თავის კარში გაიგო. ამ ჩემი ნანას რა უნდა? ეს 15000 და ბოდიში ცილ ძალით არ მინდოდა. აუ რა დებილობა ვიყინ. რა ფულს ვერ ვიღებ? რა? გამიწერა ფულს ვერ ვიღებ. გამიბაგა. აი მოდი რა მოგალ. ან და ფულს კარში გამოვიდი და მოვყუდები. ეს აქ რას წევს? უნდა ვიყიდოთ. შენ კარში გავივლი, არ გამიღო რა აკარები. აა კაი. თავი უნდა მოვიკლე, იმიტომ რომ 22500-ის შემდეგი ამასობაში ჩვენ 935 გამიღე კარები. არ გამიღე. აბა, არ ხვდებინა. ხო მოკლე. არ მოვიდა რა. აა, სხვა წამიგო ჩემ ახიში. 22500 ამავე წამოგარეთ. ის კარებში შევალეთ. მე და ასები ვიღოთ. სიკვდელე მინდა. აუ, ბაგი და აი სული როგორ აიღე წითელზე და ვერ ვკვდები იმენა. ყველას კარში გავიარე და ვერ მოვკვდი იმენა. რა? ყველას კარში გავიარე და ვერ მოვკვდი. აბა. სიცოცხლე ვარ. შავთან მივდივარ. მომკალით ვინმე. აი, არც ერთ ამის კარში. პროსტ ორი წუთი მიყურეთ. ანუ ხალხო. ანუ ვერ გადის. შევდივარ და არ ვკვდები. პროსტა კარში სხვის კარში ჩვეულებრივად გავდივარ. და იმენა არ ვკვდები. მე სამი სართული აქვს ამას ნაყიდი. მე სამი. 22000 გვინდა, 20000 გვაქვს, 22500 გვინდა. მომკლა, ჰალელუია, ვიღაცა მომკლა. სახში ხარ? 31000 მაქვს ლარი, პროსტა. 32600 მაქვს. 38. მე 24800. აი, ეს მე კანილი. მომინდა და მეტალონა მომინდა. აი პროსტო კედლები თითქმის ვიყიდე უკვე მეორე სართულს. შენ? რა? მეორე სართულზე რა პოზაში, ან რა პოზაში რა გაიყო რა მომენტაზე ხარ? დავაი. ლა. პროსტო ხალხნო. ო, დამოწყო ზოგიერთს. მეგობრებო, რა გიბრუნდებით? ახლავე. მეგობრებო, რა გიბრუნდით? მაგრამ ჩვენ ახლა დავამთავრებთ ვიდეოს და მე რა გიბრუნდებით, მოდი დასაწყდით. ანუ მოიცოდე, ახლა მოვალ. გადავფრინდები. ახლავე, როგორ ცოტა ხანში ჩვენ რა ქვია გადავიღებთ ვიდეოს, იმიტომ რომ რა ქვია, ეხლა ძალიან დავიღალე და თან უკვე ძილის დროა, იმიტომ რომ რა ქვია, ღამეა გარეთ და თან არის 12 საათი და ჩვენ 10-ზე ვიძინებთ ხოლმე. კაი, ნახვამდის. მალე დაგიბრუნდებით.